ეს რეკლამა ეპისტემის აღება ქართულ მოცდებამ რატო გადაწყვიტა რომ ეს მათთვის იქნება ასე თქვა სასარგებლო და რატო აერჩია მათ შორის ეს ობიექტები. რა ერეკლეს საკითხი ძალიან დიდი ხანია ეს ტრიალებს რა. ყოველთვის ხდებოდა ერეკლეს ინსტრუმენტალიზაცია და განსაკუთრებით გიორგიევსკის ტრაქტატის ინსტრუმენტალიზაცია, მაგრამ განსაკუთრებით დაიწყო ეს საბჭოთა კავშირის პერიოდი, საბჭოთა ადრეული წლებიდან განსაკუთრებით სტალინის პერიოდიდან რო როგორ შევაფასოთ ეს რა არის? ხო ერთი მხრივ ბოლშევიკებს პრობლემა ჰქონდათ, რომ იმპერიაში იმპერიის ნაწილად ყოფნა კარგი ვერ იქნება, მაგრამ მეორე მხრივ რუსეთის ნაწილი რუსეთთან მიერთება ასე ფორმით თუ ინფორმით კარგი უნდა ყოფილიყო. ამიტომ სტალინური ეპოქიდან მოყოლებული ხდება პედალირება ამ გიორგიევსკის ტრაქტატის, როგორც არათუ უმცირესი ბოროტების, უბრალოდ სხვა გამოსავალი არ ქონდა ეს მოწა, არამედ რაღაცა ძალიან დადებითის, ხო? და თქვენ როგორც გახსოვთ, 93 წელს, როცა 200 წლის თავი აღნიშნეს, მთელი ამბავი იყო, ხო? ძეგლები, კინოფილმები, ყაზბეგის გზაზე რო მონუმენტი დგას და ასე შემდეგ. ამიტომ გიორგიევსკის ტრაქტატ ძალიან საინტერესო ის არის, რომ ორი დატვირთვა ქონდა. ერთი იყო დამო როცა ხდებოდა და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა 1918 წლამდე იგულისხმება ეს პერიოდი. სოციალ-ფედერალისტების, სოციალ-დემოკრატების მიერ მათთვის გიორგიევსკის ტრაქტატი იყო საბუთი არგუმენტი იმისა, თუ რატომ უნდა იყოს საქართველოს დამოუკიდებელი. იმიტომ რომ თავის დროზე მოხდა ხელშეკრულება დაიდო ორ სუბიექტს შორის, რუსეთმა დაარღვია და ამიტომ საქართველოს ეკუთვნის ეს. პრობლემა იყო, რომ მე საჭირო იყო, რომ ამ ტრაქტატის სხვა რიტორიკულ, ასე ვთქვათ, კალაპოტში მოქცევა, საბჭოთა რაღაც ძმობის, ერთობის და ასე შემდეგ. ამიტომ როცა მათი აზრით ერეკლეს ესხმიან თავს, ერეკლე არაფერში არ აინტერესებს, არც კობახიძეს და არც იმ ორკებს და არც როლებს არაფერ. თეიმურას პირველს ნაკლების ისხმია გადარღვეული, ხო? არავის არ აინტერესებს და არც იმო პირველ და არც აბა. მან თავი არის ეს, რუსეთთან მიმართულ, თორე არანაირი ერეკლე და წმინდა და არც იციან აი მაგას. არავინ რა თქმა უნდა არ არის ციან. და ის კაცი რომ წმინდანებს რატო შეურ, ანუ ერეკლე წმინდანი ჰქონდა მაგალითად. ეგ არის. თაქტურებული პარტაგულიაშულმა თუ რა ქვია? პარტაგულიაშული. იმაც ის ინსტრუმენტალიზება, ანუ როგორ ხედავ, ანუ ქართული ოცნების პროპაგანდისტული ხაზი ეს ძალიან პრიმიტიული და სასაცილოა ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანისთვის, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ პრიმიტიული არა, არ მუშაობს. ვულგარულია და როგორც ყველაფერი ვულგარული ეფექტური არის რაღაცა თვალსაზრისით რა, იმიტომ რომ რაღაც რაოდენობა ხალხი ხო რაღაც მასის მობილიზების თუ იქ თელაველს ეწყინება ეგოდი ჭყალებში, ხო? პატუმღაც რო პატაგულიაშვილს თავი თელავის წარმომადგენელი გონია და ასე შემდეგ. ამიტომ პატაგულიაშვილი ერთია ძულუკიანის წარმომადგენელი. ხო, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მიკროიდენტობების ეს ამიტომ ნუ ეს ვულგარული ინსტრუმენტალიზაცია ისტორიულ პიროვნებას თავისთავად ახალი არაფერი არ არის, მაგრამ აი ბოლშევიკებს ახსენებს ხოლმე ხშირად ირაკლის. ყველაზე უწოდა ბოლშევიკებს. ყველაზე ბოლშევიკური რამე რაც კი შეიძლება გააკეთო, ეს არის რთული კონცეფციის გაპრიმიტიულება, გავულგარულება და ამ გავულგარულებით ჩემი შეგითხარიო, ესეთ ქართული გამოთქმა არსებობს სვანსაზე წერეთ. და რაც თავარია ინტელექტუალიზმის თუ ინტელექტის დაკნინების ცდელობა რა, რომ აი ეს რაღაც ჰიპერინტელექტუალიზმია და ხო შეიძლება აქ პრეტენზია კობახიძეს, რომ და ვისაც ის მოსწონს, ასეთებიც არსებობენ, რომ ის რაღაცნაირად უფრო ჭკვიანია ვიდრე სხვები.